Incidenti Kutaisi parlamentis mindebare territoriaze ert-erti mshenebulobidan musha gadmovarda dashvebuli khalatvinis tramvit Kutaisis intervensiuli meditsinis tsentrshi gadaiqvanes. Ekimebis tkmit patsienti reanimatsiul ganqopilebashi amotavsebuli. Temas chveni korespondenti Tornike Khurtsidze ganagzobs Kutaisidan. Tornike, rogoria am droistvis dashvebuli shamrtolobis mdgomareoba? დაზარალებული მუშა 24 წლის ლევან სილაგავა ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრის რეანიმაციულ განყოფილებაშია მოთავსებული. სასწრაფო სამედიცინო სამსახურის თანამშრომლება სილაგავა სამედიცინო დაწესებულებაში ქალატვინის ძლიერი ტრავმით შეიყვანეს. ექიმების განცხადების მდგომარეობა საშუალო სირთულისაა. ცნობილია, რომ სილაგავა დაავადებული იყო ეპილეფსიით, მას ეპილეფსიური გულყრა დაემართა და სწორედ ამის შედეგად ჩამოვარდა ის შენობიდან. უკაცრავად მართალია, რომ დღეს კიდე მუშა გადმოვარდა. მაგი აქან არ მოხდა რა ზმო. აბა სად მოხდა? მაგი მე მგონი გადაღმა იმაში შენებლობის ის როა. გადაღმა. ანუ პარლამენტის შენებლობა ხო არის ის? ის სარგი არის. ის არის აგერ იუსტიციის გასვლა ეს. აა იუსტიციის სახსთან მოხდა? რამ რა მოხდა ხო არის? მე მგონია ეპილეპტიკი იყო. რაღაც ავადმყოფი ის ხო არა? ჩამოვარდა ეს. ავად იყო მე მგონი ის პიროვნება და ну даба метро нахევრიდან ჩამოვარდა რა ზავა აქვს პაციენტს ქალატვენის ტრავმა პაციენტი არის ჩამოვარდნილი სიმაღლიდან პაციენტს აქვს ეპილეფსია და დაემართა ეპილეფსიური გულყრა როგორც ვიცი იყო თავრობის ახლის მიმდებარე ტერიტორიაზე რაღაც არემონტო სამუშაოებზე მუშაობდა. ეხლა იმყოფება დაკვირვების ქვეშ, უტარდება შესაბამის ხონძები, პაციენტის მდგომარეობა არის სტაბილურად წინა. შემთხვევა გუშინ დაახლოებით 5 საათზე მოხდა, თუმცა ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული შენობებიდან მუშის ჩამოვარდნის. ცნობილია, რომ რამდენიმე თვის წინ პარლამენტის შენობის ერთ-ერთი ნაწილის ჩამოგრევის შედეგად ერთი მუშა გარდაიცვალა. სულ ცოტა ხნის წინ მოხდა კიდევ ერთი ინციდენტი პარლამენტის შენობაში, ერთ-ერთ მუშას ბაგირი გაუწყდა და ის საკმაოდ მაღალი ადგილიდან ჩამოვარდა. გუშინ კი, როგორც უკვე გითხარით, პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ერთი შენებლობიდან ჩამოვარდა 24 წლის ლევან სილაგავა, რომელიც ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრის რეანიმაციულ განყოფილებაშია გადაყვანილი. დიდი მადლობა ქუთაისში მომხდარი ინციდენტის დეტალებით. თორნიკე ხურციძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.